Pednieri Eri. ჩვენის თანა ბედნიერი განა არის სადმე ერი ძიმე ბედით დიდი სევდით მორთული და მშვენიერი უწყინარი უცინარი ხათრიანი წესიერი ძმასთან ფლიდი ტერთან მშვიდი უთქმელი და ლმობიერი ჩვენის თანა ბედნიერი განა არის სადმე ერი თან ბახუსით თან სტატუსით ისმის მრავალჟამიერი განვიცადეთ გამოვხატეთ სიხარული წამიერი როგორც იქნა გვიპოვნია ჩრდილოეთის მაგიერი ამიტომაც გავხდით ერი შედარებით მადლიერ აქამდე თუ მოღუშული დავდიოდით მთელი ერი ახლა ვალდებულები ვართ სახე გქონდეს ბედნიერი სტატუსი რომ მოგვანიჭეთ კი ბატონო შვენიერი მაგრამ როგორ გამოგართვათ წასული ვართ მთელი ერი ჩვენის თანა ბედნიერი განა არის სადმე ერი არ იქნა და არ გვეღირსა ერთი ვინმე ხვთისნიერი სმენი ჭორის ერებს შორის ბოლო გვერდზე მიწერილი რუსეთისგან ვერ დახსნილი ევროპისკენ მიდრეკილი პარლამენტის ხონიერი უფრო ვიდრე გონიერი ხან გაცინებს ხან გაგინებს არ აქვს ქცევა ზომიერი მუდამ ტყუილს გვაჭმევენ და გვეჩვენება გემრიე დღისით ძილი ღამით ძილი გრაფიკი გვაქვს მშვენიერი ჩვენის თანა ბედნიერი განა არის სადმე ერი ორი სიტყვა გამოგვხატავს ზარმაცი და ნიჭიერი თუ ვიქნებით წესიერი გონიერი წიგნიერი სამშობლოს არ გამყიდველი შრომელი და ღვთისნიერი თუ ვიბრძოლებთ ყველა ერთად ქალი კაცი ერი ბერი ჩვენის თანა ბედნიერი არ იქნება ქვეყნად ერი